Ахали экотуристული ინფრასტრუქტურით გაიხსნა თერჯოლაში ნავენახევის მღვიმე, აშენდა ვიზიტორთა ცენტრი, კაფეტერია და სუვენირების მაღაზია. ასევე გამოიყო საგანმანათლებლო სივრცეც მღვიმეში თანამედროვე განათების სისტემაც დამონტაჟდა და მოეწყო ეკოტურისტული ბილიკი. პროექტისათვის ბიუჯეტიდან 980000 ლარი იყო გამოყოფილი. Გავხსენით კიდევ ერთი მღვიმე, ნავენახევის მღვიმე იმერეთის რეგიონში, რომელიც სარწმუნებული ვარ, გახდება ისეთვე პოპულარული, როგორც პრომეთეს მღვიმეა და ზოგადად ჩვენი მიდგომა გარემოს დაცვა სოფლის მეურნეობის სამინისტრო და დაცული ტერიტორიების მიზანია კიდევ უფრო მეტად გაოფართოვოთ დაცული ტერიტორიების არეალი. ამ რაიონის, აი ამ მღვიმის მოწესრიგებით და რეაბილიტაციით ახალი სიცოცხლე შეემატა. აქ უამრავი ხალხი მოვა, რაც დოულაც მოუტანს ამ სოფლის და ამ რაიონის მოსახლეობას. ეს არის შედეგი ხელისუფლების და ხალხის ერთად დგომის.